ქალიპასუხის მგებელია სახლზე, მისი წევრებისათვის ზრუნვაზე, შვილების აღზრდაზე. იგი ღვთის მცნებების გათვალისწინებით უნდა დაემორჩილოს ხმას, თუნდაც რომ ერთი შეხედვით ამის განხორციელება შეუძლებელი იყოს, რადგან ამით აღსრულდეს უფლის ნებას. პირველი რაც გამოიკვეთა ზოგადად, აი ეს არაერთჯერ გონებ გამეორებული ასპექტი მათი რიტორიკისა, რომელიც ხაზს უსვამს ოჯახის სფეროს, როგორც ქალის რეალიზების მთავარ სფეროს და პლუს დამატებით ოჯახის ძალიან კონკრეტულ მოდელს გვთავაზობს, რომელიც გულისხმობს კაცის მეთაურობას და ქალის მორჩილებას. თავად სოციალური და ისტორიული ბუნება ჰეტეროსექსუალური მონოგამიური ოჯახისა დაახლოებით ასეთი მძიმე წარსულის მქონე არის, არ არის ძალიან ძველი, მაგრამ ასეთია, რომ მამაკაცი არის ოჯახის გამგე და ქალი მის დაქვემდებარებული და რა თქმა უნდა ეს ქრისტიანობაში ძალიან ისეთ თანხმობას პოვოთ განსაკუთრებულს. ამ იდეებს თავიანთი ისტორია აქვს, აი ამის თქმა მინდა მე, ესენი არ არის რაღაცა ოდითგანვე და მარადილად არსებული იდეები, ძალიან კონკრეტული ისტორია აქვს და ბევრი ისტორიკოსი გამაჯერებლად გვეუბნება, რომ სადღაც ახალი ევროპის წიაღში წარმოიშვა ეს იდეები. შენ უნდა შესთავაზო ფეხების დაბანა. ერთი მხრივ თითქოს იყო ნაცადი ეთქვათ, რომ აი ჩვენაქ რაიმე ძალაუფლებრივი იერარქიაზე და სხვადასხვა ღირებულებაზე კი არ ვლაპარაკობთ, არამედ ვლაპარაკობთ ჰარმონიაზე, ხო? ეს არის ტიპიური რიტორიკა. აი ეს ცნობილი ამბავი, რომელსაც დიდი ნეგატიური გამოხმაურება მოჰყვა ფეხების ბანაზე, რო იყო, ხო, ეს ეპიზოდი გვახსოვს. იქაც ბევრმა მოიწადინა, რომ ეს ინტერპრეტაცია მოეწოდებინათ, რომ ეს არის მხოლოდ მეტაფორული თქმა, რა თქმა უნდა არ იგულისხმება პირდაპირი მორჩილება. ჩემი აზრით, ნამდვილად აქ ერთადერთი შესაძლებელი ვერსია, რაც იგულისხმება, არის მართლაც იერარქია, სუბორდინაცია და მორჩილება. აი ეს ცნობილი განცხადება, როდესაც ფაქტობრივად ძალიან ცალსახად იქნა ქალი რაღაცნაირად როგორც მეორე ხარისხოვან მოსამსახურე ფიგურად დეკლარირებული, რომელიც ფაქტობრივად რაღაცა ქმრის აჩრდილის მიღმა უნდა იყოს ოჯახში და იყოს აი რაღაცნაირად მონა ბოვარის მდგომარეობაში. მე ეჭვმაქ, რომ ამან გარკვეულწილად ითამაშა გავლენა შემდგომში იგივე მრევლის ცნობიერების ფორმირებაზე და პრინციპში აი ის ძალიან ტრაგიკული შედეგი სხვა ბევრ ფაქტორებთან ერთად, რომელსაც ადგილი ჰქონდა განვლილ და გულისხმობ, როდესაც აი ეს ოჯახური ძალადობის შედეგად ქალი მსხვერპლის რიცხვი გაიზარდა კატასტროფულად საქართველოში, ალბათ აი ესეთი გზავნილების შედეგიც არის. აგრესია განსაკუთრებით დიდი ახალგაზრდებში და მამაკაცების გარკვეულ ნაწილში, განსაკუთრებით მათში, რომელიც უსაქმო და უფუნქციო დარჩნენ და ოჯახის მარჩენალისა და მასზე მზრუნველის ფუნქცია დაკარგეს. ეს ტვირთი დაემატა ქალს, რამაც მისი მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა და ცოლსა და ქმარს შორის ფუნქციური ბალანსი სრულად დაარღვია. ეს კი იწვევს ორივე მხარის დაძაბულობასა და გაღიზიანებას, რაც სამწუხაროდ ზოგჯერ ქალების სიცოცხლის ხელყოფით მთავრდება. ერთი არის და იმის თქმა, რომ დამნაშავე არის მოძალადე და სხვა არის კითხვის დასმა იმაზე, თუ რა შეიძლება თუ არა რაიმე ფსიქოლოგიური, სოციოლოგიური თუ რაიმე საინტერესო სტრუქტურული ახსნები მოეძებნოს დანაშაულს, განსაკუთრებით როცა დანაშაული ასეთი მართლაც სოციალურ მოვლენად იქცევა, იმდენად ხშირი და იმდენად გამეორებული პატერნის მიხედვით ხდება, ხო? ეს ორი სხვადასხვა საკითხია და არ უნდა ვურიოთ ერთმანეთში. მეორე კითხვა, რა თქმა უნდა, ძალიან კანონიერია დავსვათ კითხვა, რომ ხომ არ არის ესეთი გაზრდილი ძალადობა ქალებზე რაღაც ნაწილობრივ მაინც გამოწვეული იმით, რასაც ხშირად უწოდებენ მასკულინობის კრიზისს, მაგრამ ისევ ეს არანაირად არ უნდა ავურიოთ ჩვენ და არ უნდა წავიკითხოთ, როგორც აქედან არ უნდა ვიფიქროთ, რომ გამომდინარეობს მსხვერპლის დანაშაულება ან რაიმე მოძალადისგან პასუხისმგებლობის გადატანა. გასულ წელს მჯელობის საგანი იყო ქალების მიმართ განხორციელებული ძალადობა, თუმცა მხოლოდ ამ თემით შემოგფარგლა საკმარისი არ არის. სამწუხაროა,
რომ არ იმართება დისკუსიები და არ იგმობა თუნდაც იგივე თვითმკვლელობა და სხვა უმძიმე სიცოცხლეები, არ იგმობა აბორტიც, რომელიც ძალადობის ყველაზე საშინელი და საზარელი სახეა. ერთ კონტექსტში ხსენება ქალების მკვლელობების და აბორტის არის ძალიან აშკარა მიმართული იმაზე, რომ მოხდეს ტრივიალიზაცია, მე ვიტყოდი, ქალებზე გენდერის ნიშნით ძალადობის. ხო, ჩვენ ეს ყოველთვის გვახსოვდეთ, რომ ქალებს როდესაც კლავენ, ეს არის სწორედ გენდერის ნიშნით ძალადობა და არა ნეიტრალურ კონტექსტში მომხდარი ძალადობა. არა ყველა შემთხვევაში შეიძლება, მაგრამ უმრავლეს შემთხვევებში, უმრავლესობაში. Ну, ეს არის ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რა, ორმაგი სტანდარტის გამოვლენა. როდესაც ჩვენ ერთის ხრი გვეუბნებიან, რომ დაუშვათ ქალის სიცოცხლე თუ კითხდება კაცის ხელით, ამაში თავად ქალი ადამიანშავე, იმიტომ რომ თურმე ის ემანსიპირებულია. და მეორეს მხრივ, ესე ვთქვათ, დაუშვათ რაღაცა აბორტის შემთხვევაში ამ პოტენციური სიცოცხლის მნიშვნელობა უფრო მეტად ღირებულია, ვიდრე უკვე დაბადებული ქალის სიცოცხლის მნიშვნელობა. This შემოიდა საქართველოში მანკიერი წესი, დედები ტოვებენ თავის ოჯახებს ბიდიან უცხოეთში და ხმარშვილი უპატრონოდ რჩება სახლში. ეს არის ისევ და ისევ წეთილოვანი დარტყმები გაძლიერებული და მათი პერსპექტივიდან რომ ვთქვათ, გაურჩებული ქალის მიმართ. იმიტომ რომ რაც უფრო ეკონომიკურად დამოუკიდებელი და ძლიერი არის ქალი, თუნდაც ამაში ვიგულისხმოთ ის ძალიან ძიმეში რომ არ მოსაც მიგრანტი ქალი წევს და ისევ ახმარს ოჯახს, თუნდაც ეს ბჭყალებში დამოუკიდებლობა ვიგულისხმოთ, მით უფრო იზრდება რელიგიურ ინსტიტუციაში ამის მიმართ ყურადღება. მართლმადებელმა ეკლესიამ ყურადღება გაამახვილა ზუსტად იმაზე, სადაც მიმდინარეობს ცვლილებები ქართულ ოჯახებში. და რა თქმა უნდა, ყველაზე ძალიან ყურადღება მიიქცია ნებისმიერ შემთხვევამ, სადაც ქალი და ფული ერთმანეთს დაუახლოვდა. მიგრანტი ქალების მიმართ გაკეთებული განცხადებებიც ეს იყო ფაქტობრივად ისევ აი ამ ქალთა ემანსიპაციის და ქალთა ფინანსური დამოუკიდებლობის წინააღმდეგ მიმართული განცხადებები, იმიტომ რომ პრინციპში თქვა რა თანამედროვე სამყაროში ადამიანის პიროვნული დამოუკიდებლობა მის ფინანსურ დამოუკიდებლობაზე გადის. და ფაქტობრივად მიგრანტი ქალები, რომლებიც ერთის მხრივ წარმოადგენენ ქვეყანაში საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსის შემოსვლის წყაროს, წარმოადგენენ ძალიან ბევრი ადამიანის თქვათ სიდუხჭირისგან ხსნის წყაროს, ხო? ამავდროულად არიან ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეტად ემანსიპირებული, ასე ვთქვათ, როლური მოდელი, ესე იგი ქართულ რეალობაში. ერთი არის ის, რასაც ზოგადად უწოდებენ უკუდარტყმადით, არ მე ჩვენეს ბექლეში, რომ ყოველთვის როდესაც ძალაუფლებრივი იერარქიები ირღვევა და შეერყევა, ამას მოძდევს ძალიან დიდი რეაქცია, საპასუხო რეაქცია, რომლითაც ცდილობენ გაამყარონ ეს ეჭქვეშ დაყენებული პრივილეგიები. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია არ ჩავარდეთ ასე ვთქვათ ხიბლში და არ ვიფიქროთ ეს მხოლოდ ბექლეშია. არ არის ეს მხოლოდ ბექლეში და აი ხა მეორე მიზეზზე მინდა რომ თქვა, რომ გარდა ბექლეშისა სხვადასხვა ინსტიტუტები და მათ შორის რელიგიური ინსტიტუტები სხვადასხვა საზოგადოებაში და ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ყველაზე გავლენიანი რელიგიური ინსტიტუტი საპატრიარქოს სახით აქტიურ პოლიტიკას ეწევა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავითვალისწინოთ, ეს არ არის მხოლოდ მათი რეაქციული პოლიტიკა, არამედ არის ძალიან აქტიური ბრძოლა ძალაუფლების გაზრდისათვის. პრინციპ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ საკუთარი თავი გადაირჩინა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც იგზნო, რომ პოლიტიკური ელიტისაგან განსაკუთრებული გარანტიები არ ჰქონდა, აღარ ჰქონდა, ალბათ ეს დაახლოებით სააკაშვილის პერიოდიდან, გახდა სოციალურად აქტიური, გახდა პოლიტიკურად აქტიური, გაცილებით უფრო დამოუკიდებელი, ვიდრე მანამდე იყო. და საკუთარი რესურსები და ინვესტიცია ჩადო ქართულ ტრადიციონალიზმში, ქართულ კონსერვატიზმში და ნაციონალურ ნარატივში, სადაც პრინციპში ღმერთს ჩაენაცვლა ეს ქართველიერი, რომელიც გაფრთხინდება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ისეთი ძალიან ჩული ისტორიული მოვლენა, როდესაც რელიგია ხდება ელასტიური რელიგიური ინსტიტუცია და ეძებს ასე ვთქვათ გასავალს
ასე თქვა ბაზარზე, იქ სადაც მას მიესწრება. ასეთი იყო სოციალურად განსაკუთრებულად დაუცველი და დისორიენტირებული საქართველოს საზოგადოება ტრადიციული ოჯახებით და აი ამ ოჯახებში შევიდა. ცხადი ამაში, ამ შესვლაში არ ჩაუდია და არ გაუღიარანელი მატერიალური ღირებულება, პირიქით, სადაც კი ხდება გადახდის პროცესი, იქვე უდგამს ხუთებს და სთხოვს ფულს, მაგრამ ის წაიმედები და შესთავაზე ის ნარატივი, რომლის ალტერნატივაც აღმოჩნდა, რომ არ არსებობდა არც პოლიტიკურ ეკლესიაში, არც სხვა სამოქალაქო სივრცეებში. აი ეს ზუსტად ის შემთხვევა, რომელიც შემთხვევაცაც ძალიან გადასარევად ერგება ხედვა იდეოლოგიისა, როგორც არსებული ძალაუფლებრივი სტრუქტურების გამამართლებლისა, როგორც მის სამსახურში მყოფისა, რომ რეალობა არის ის, რომ ქალები არიან დაქვემდებარებული კაცებზე, ქალებს აქვს ნაკლები ძალაუფლება და რელიგიური თუ სხვა რიტორიკა, რომელიც ამას ამართლებს, მოდით ასე ვთქვათ, ამას კი არ ქმნის, რა თქონა, გამართლებით რეპროდუქციასაც უწყობს ხელს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ისევ საკითხი, რომ არის ეს დოქტრინალურად ჩაშენებული ქრისტიანობაში თუ არა, ღია საკითხია. ორი პარადიგმა აქ ისევ დაბადების ციკლის დასაწყისში მოცემული და აქაც ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ჩვენი ეკლესიის მიერ ხდება არა თანასწორობის თეზის წინ წამოწევა, რომ ხო ორივე მეექვსე დღეს არის შექმნილი და ორივე დღეს არის შექმნილი და ორივე ერთდროულად და ერთი მასალისგან არის შექმნილი, ერთი მატერიისგან, ესე ვთქვათ, ქალის და მამაკაცის, არამედ სწორედ ესე ვთქვათ, აი ამ იერარქიული დაქვემდებარების ნარატივის წამოწევა, რომელიც წყაროსაც წარმოადგენს ამ შემთხვევაში აი ეს დაბადების წიგნის მეორე თავი. და აქ მე ვიტყოდი, რომ არის ისევ და ისევ ეს კულტურული და სამხედველობრივი არჩევანი, რომელიც სწორედ რომ ერთი თეზის წინ წამოწევის და მეორის უგულებელყოფის ხარჯზე ხდება და ძალიან სამწუხაროა, რომ ამ შემთხვევაში ქრისტიანობის უმთავრესი ღირებულების თანასწორობის უგულებელყოფის ხარჯზე, თანასწორობის და თავისუფლების უგულებელყოფის ხარჯზე. მართლმადიდებელი ეკლესია ცოტათი დამოკიდებული უკვე გახდა შედარებით დემოკრატიზირებულ მრევლებზე და მათ რეაქციებზე, იმიტომ რომ აქ უკვე საბაზრო ურთიერთობებში არის მათთან შესული. აქედან გამომდინარე, თუ შეამჩნია, რომ საკუთარ ინტერესებს ლახავს და აზიანებს, განსაკუთრებული ტონები და აქცენტები თქვათ ქალების ან სხვების მიმართ, ამას შეარბილებს. თუ კი ასეთი რეალური ტენდენცია ობიექტურად გამოიკვეთა, თქვათ შემდეგების ტოპოლოგიებში კიდე უფრო შემსუბუქდა აქცენტები ქალების წინააღმდეგ, შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ ეს შეიძლება იყოს უფრო მეტად პასუხი იმ სოციალურ რეაქციებზე, რასაც უშუალოდ ის ინსტიტუცია იღებს ხალხთან ურთიერთობაში. რა თქმა უნდა, ისევ მეორებ, აქ არ იგულისხმებიან აქტივისტები, ეს შეიძლება იყოს მათი მეორადი ეფექტი, რაც თავისუფლად ხდება გარკვეულწილად რაღაც ეტაპზე წარმატებაც შეიძლება იყოს, მაგრამ ამ ეტაპზე რაღაცნაირად ჩემი მოლოდინი მაინც პესიმისტური არის. უახლოეს წლებში მართლმადიდებელი ეკლესია მაინც საკუთარ თავს, საკუთარ აქტუალურობას შეინარჩუნებს, მატერიალურ ფაქტორებს თავი გამონებოთ დისკურსის დონეზე ქართველი გეის და ქართველი გაძლიერებული ქალის წინამდებ ბრძოლაში.